რუსეთსა და საქართველოში დამოუკიდებელი სასამართლო არ არსებობს. ეს განცხადება დღეს ქართულმა და რუსმა უფლებადამცველებმა ერთად გააავრცელეს. სერგეი კოვალიევმა და ერნესტ ჩორნიმ საქართველოსა და რუსეთში ადამიანის უფლებების შესახებ მოხსენება გააკეთეს და ქვეყნებში არსებული დემოკრატიის დონე შეაფასეს. კოვალიევმა ქართული რეალობა რუსეთსა და ყოფილი საბჭოთა კავშირის რამდენიმე ქვეყანას შეადარა. მოხსენების პრეზენტაციამდე უფლებადამცველები ქართულ სასამართლო და პენიტენციალურ სისტემას გაეცნენ. შეისწავლეს ქართული ეგრეთ წოდებული პოლიტპატიმრის-ვლადიმერ საქმე და მისი დაკავება უკანონოდ შეაფასეს. და ჩვენი მიზანი იყო ახალია საქმეა გამომდინარე გაეკეთებინათ თქვათ შედარებითი ანალიზი რუსეთსა და საქართველოს სასამართლოებისა. გაეკეთებინათ ანალიზი რუსული და ქართული დემოკრატია რა მსგავსებები და რა განსხვავებებია. დასკვნა არის ისეთი რომ ყოველ შემთხვევაში თუ უარესობა არა უკეთესობა ჩვენ ქვეყანაში არ არის. Я не считаю, что Грузия демократическая страна. У нас есть абсолютная уверенность, что дело, судебное дело в Ахане сфальсифицировано.